დამზადდი დეპუტატებო დავიწყოთ. Მოგესალმებით ყველას. დღეს არის სპორტის ახალგაზრდული საქმეთა კომიტეტის, კულტურის კომიტეტის და დიასპორის და კავკასიის საქმეთა კომიტეტის გაერთიანებული სხდომა. Გვაქვს ორი საკითხი დღის წესრიგში. Ერთი არის საქართველოს თაროვის მიერ წარმოდგენილი საქართველოს 22 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიშისა და 22 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების შესახებ ოდიში, თავრობის ანგარიშის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ წარმოდგენილი სამსახურის მოხსენება. Ეს ერთი, რაღაცა ცოტა არაულად წერია ეს მიმომცა. Და საქართველოს თავრობის მიერ წარმოდგენილი ინფორმაცია ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზებზე საქართველოს სამინისტროების მიმართულებების შესახებ. Მოხსენებელი ორი ორგან არის ბატონი გიორგი კაკაურიძე. ბატონ გიორგი, თხოვთ, ესე გავაკეთოთ ბატონი გიორგის მოხსენების შემდეგ თქვენ ხوار გაერთიანებთ ორივეს და კითხვები გექნებათ, ბატონ გიორგი უპასუხებს და დიდი მადლობა, მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ინფორმაციას 2022 წლის ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით, ასევე მოგახსენებთ 2024-27 წლების ძირითად მაკროეკონომიკურ პროგნოზებს. დავიწყებ 22 წლის შესრულების ძირითადი ეკონომიკური პარამეტრებით. მოგახსენებათ, ჩვენ გასული წლის ბიუჯეტი დავგეგმეთ 2021 წლის დეკემბერში 6%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, ბიუჯეტის დეფიციტი ჰქონდა 4.4%. Valis Mutsuluba, i-a dat ahlobit, tot ne-aș fi dat în Marte Bași, ormozdar, va procent dispargliuși. Ce în gasul ăsta, dacă mi-a dat și dare, bitul promagali economicului tendinție, bitul da, s-a bolos, jam și mi-a uicat, atim teli, etim, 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 procent economicului dismaciune beli, nominal gamu hatole, bași, tine, mașina, product, mașina, din asamu, da, tehmeti milion, și da, sormoz, da, tot tehmeti milion de dari, iar sumo sa hlazem, tine, mașina, product, mașina, din a, e cu sieta, se cu sa samu, da, tormeti dolari. Gamuțul va i-o gasul ăsta, o să dai să citai, cu ăsta, და გაგრძელდა 2022 წლის განმავლობაში ინფლაციას გულისხმობ 21 წლის პირველი ნახევარი შემდგომ მეორე ნახევარში უკვე მზადი ტენდენცია ჰქონდა ინფლაციას. საბოლოო ჯამში ჩვენ გასულ წელს საშუალო ინფლაცია ჰქონდა 11.9%, ხოლო უკვე დეკემბერში იყო 9.8%. Ну, შემდგომ პერიოდში გაგრძელდა კლებადი ტენდენცია, როგორც ჩვენ მაისის მონაცემებით 1.5%-ია და მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელს მნიშვნელოვნად ჩამორჩა. Ჩვენი ეკონომიკის მნიშვნელოვანი მიმართულება არის საგარეო სექტორი და პირველ რიგში საქონლით ვაჭრობა. გასულ წელს საქონლით სავაჭრობა გაიზარდა 33.2%-ით, 19.119 მილიონი დოლარი შეადგინა. Აქედან ექსპორტი იყო 5.592 მილიონი დოლარი, 31.28%-ით გაიზარდა 2021 წელთან შედარებით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაიზარდა 13.8%-ით და შეადგინა 13.517 მილიონი დოლარი. Ну, ექსპორტში და იმპორტში პირველ ადგილს უჭირავს ევროკავშირი, შესაბამისად ექსპორტში ეს არის 15.4%, ხოლო იმპორტში ეს არის 22.7%. ტურიზმის მიმართულებით ჰქონდა აღდგენის კარგი მაჩვენებელი. Ჩვენ ბიუჯეტი დავგეგმეთ 6%-იანი ეკონომიკური ზრდაზე და მაშინ დათვლილი იყო, რომ ტურიზმის აღდგენა 2019 წელთან იქნებოდა დაახლოებით 70%, თუმცა რეალურად ჩვენ წლის ბოლოს მივიღეთ, რომ 2019 წელთან მიმართებაში აღდგენა სრულად მოხდა, პლუს 7.6%-ით გადააჭარბა ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლება 2019 წლის ამავე მაჩვენებელს. შესაბამისად წელსაც ვფიქრობთ, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს. Პირველ კვარტალში 27%-ზე მეტი იყო გადაჭარბება 2019 წლის მაჩვენებელზე და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ჩვენ ასევე მაღალი იქნება, დაახლოებით 40%-ის ფარგლებში იქნება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლის გადაჭარბება 2019 წლის მაჩვენებელთან მიმართებაში. 19 წელს ვახსენებ, ვინაიდან პანდემიამდე პერიოდია და მნიშვნელოვანია ეს მიმართულება. პირდაპირი უცხოური ინვესტიციების კუთხითაც ჰქონდა საკმაოდ კარგი ზრდა, 61%-ით გაიზარდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და 2 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. აქედან ძირითადი ქვეყნები იყო გაერთიანებული სამეფო 428 მილიონი დოლარი, ესპანეთი 367 მილიონი დოლარი და ამერიკის შეერთებული შტატები 164 მილიონი დოლარი.
რა შეეხება ნაერთ ბიუჯეტს, რამდენიმე პარამეტრი ნაერთ ბიუჯეტიდან პირველ რიგში რა თქმა უნდა გადასახადები, ჩვენ გასულ წელს რამდენიმე გავზარდეთ საგადასახადო შემოსავლების გეგმა, ჯამში 17 მილიარდ 385 მილიონ ლარზე მეტი მივიღეთ საგადასახადო შემოსავლებიდან, 100.2%-ია შესრულების მაჩვენებელი გეგმის მიმართ, ასევე კარგი იყო პრივატიზაციის მაჩვენებელი, 436 მილიონი ლარის პრივატიზაცია განხორციელდა, 97% იყო დაგეგმილი მაჩვენებლის და მესამე და მნიშვნელოვანი პარამეტრი არის დეფიციტი და ვალი. დეფიციტის ნაწილში ჩვენ შევამცირეთ დაგეგმილი 4.4%-დან 3.1%-ამდე, შესაბამისად მოხდა ვალის შემცირებას და დაგანაცვლად თავდაპირველად პროგნოზირებული 48%-ისა რეალურად დაუბრუნდით ჩვენ პანდემიამდე ნიშნულს 40%-ს ჩამოსვლა მთავრობის ვალის მაჩვენებელი. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში, სახელმწიფო ბიუჯეტში შესრულება გვაქვს როგორც შემოსავლებში, ასევე ხარჯვით ნაწილში საკმაოდ კარგი. შემოსავლები შესრულდა 100.6%-ით, მათ შორის საგადასახადო შემოსავლებმა სახელმწიფო ბიუჯეტის წილად შეადგინა 14 მილიარდ 976 მილიონი ლარი, 100.1%-ია შესრულების მაჩვენებელი, გრანტება 359 მილიონი ლარი შეადგინა და 105%-ამდეა, ხოლო სხვა შემოსავლების ნაწილში შესრულებამ შეადგინა 1.15 მილიონ ლარამდე და არის 106% შესრულების მაჩვენებელი. პრივატიზაციიდან მივიღეთ სახელმწიფო ბიუჯეტის წილად უკვე 202 მილიონი ლარი, ხოლო სესხების დაბრუნებიდან მივიღეთ 144 მილიონი ლარი. რაც შეეხება ვალების აღებასა და დაფარვას, ჩვენ გახსოვთ ალბათ დაგეგმილთა შედარებით დაახლოებით 700 მილიონი შევამცირეთ ვალის აღების მაჩვენებელი. ჯამში 1.356 მილიონი მივიღეთ საშინაო ფასიანი ქაღალდების ემისიით, 1.568 მილიონი იყო საინვესტიციო კრედიტების ათვისება და ბიუჯეტის მხარდაჭერის კრედიტების სახით მივიღეთ 816.9 მილიონი ლარი. რაც შეეხება ვალების მომსახურებასა და დაფარვას, საგარეო ვალდებულებებზე მიიმართა 1.207 მილიონი ლარი, ხოლო საშინაო ვალდებულებების ნაწილში მიიმართა 550 მილიონი ლარი. ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილსაც შეეხება, აქაც მაღალი გვაქვს შესრულების მაჩვენებელი, მოგეხსენებათ გასულ წელს ორჯერ შევიტანეთ ბიუჯეტის შესრულება და ჯამში 1.14 მილიონი ლარით გაიზარდა, 1.15 მილიონი ლარამდე გაიზარდა ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი, ჯამში შეადგინა 20.196 მილიონი ლარი, საკასო შესრულება იყო 20.163 მილიონი ლარი, ანუ 99.9% იყო შესრულება და თუ შევხედავთ უწყებების დონეზე, აქაც ყველა უწყებას აქვს მაღალი შესრულების მაჩვენებელი. მე რამდენიმე უწყებას გამოვყოფ თქვენი ნებართვით, ეს არის ვისაც უფრო მაღალი ბიუჯეტის ქონე უწყებები არიან, ეს არის პირველ რიგში ჯანდაცვის სამინისტრო, 6 მილიარდ 361 მილიონ ლარზე მეტი იყო საკასო შესრულება, 100.5%-ია შესრულების მაჩვენებელი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ მიიმართა 1.697 მილიონ ლარზე მეტი, 100.7%-ია შესრულების მაჩვენებელი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს 3 მილიარდ 80 მილიონ ლარზე მეტი სათვისება მოხდა და 100.5%-ია შესრულების მაჩვენებელი და ალბათ ამ კომიტეტებისთვის მნიშვნელოვანი მიმართულება საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ ათვისება შეადგენს 178 მილიონ ლარს, აქ 100.8%-ია შესრულების მაჩვენებელი, მათ შორის დიასპორული პოლიტიკის ნაწილში მილიონ ლარზე მეტი მიიმართა და ყველა ის აქტივობა, რომელიც დაგეგმილი იყო განხორციელდა გასული წლის განმავლობაში. რაც შეეხება კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ამ სამინისტროს მიერ ჯამურად მიიმართა 476 მილიონი ლარი და 101.2%-ი იყო შესრულების მაჩვენებელი. პროგრამების კუთხიდან თუ შევხედავთ, ყველა პროგრამას აქვს საკმაოდ კარგი შესრულება. სახელოვნებო და სასპორტო სფეროში უმაღლესი განათლების დაფინანსებამ 12.4 მილიონი ლარი შეადგინა და 107.7%-ია. ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მიიმართა 50 მილიონ ლარზე მეტი და დაგეგმილი მაჩვენებლის 100%-იანი შესრულება გვაქვს. სახელოვნებო და სასპორტო დაწესებულებების ხელშეწყობა, აქაც 6.4 მილიონი ლარი მიიმართა და 99%-ზე მაღალია შესრულება. კულტურის განვითარების მიმართულებით 150 მილიონ ლარზე მეტი მიიმართა და 100.2%-ია შესრულების მაჩვენებელი. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით 37 მილიონ ლარზე მეტი მიიმართა და 99%-ზე მაღალია შესრულების მაჩვენებელი. სპორტის მიმართულებით მასობრივი და მაღალი მიღწევები სპორტის ხელშეწყობასა და პოპულარიზაციაზე 151 მილიონ ლარს გადააჭარბა მიმართულმა თანხამ და ანუ თითქმის 100%-ია, აქაც
შესრულების მაჩვენებელი, ახალ კულტურისა და სპორტის მოღვაწეთა დახმარებებზე მიმართა 54.5 მილიონი ლარი, აკაც 100%-ია შესრულება და ახალგაზრდობის ხელშეწყობის კუთხით მიმართა 5.3 მილიონი ლარი და აკაც 109%-ია შესრულების მაჩვენებელი. Როგორც ხედავთ, როგორც ჯამური მაჩვენებლები, ასევე უშუალოდ სამინისტროების კუთხით და ამავდროულად პროგრამების კუთხითაც შესრულება არის საკმაოდ მაღალი და თქვენი ცნებართვით გადავადო მომდენო წლების პროგნოზებზე და შემდგომში თქვენს კითხვებს შევესწრები უპასუხო. მომდენო წლების პროგნოზებს რა შეეხება, პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა დაფუძნებულია წელს მიმდინარე ტენდენციებზე. წელს ჩვენ 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზე დავგეგმეთ ბიუჯეტი, თუმცა პირველ კვარტალში გვაქვს უკვე 7.5% ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. ჩვენ შევხედავთ, ნუ უკვე წარმოდგენილია გაზრდილი პროგნოზი 5.4%, თუმცა ეს ალბათ შესაძლებელია კიდევ დაზუსტდეს, როდესაც 6-თვის ანალიზის გაკეთების შესაძლებლობა გვექნება დაახლოებით აგვისტოს ასაცკეში, როდესაც უკვე მონაცემები გვექნება, ამ დროს შესაძლებელი იქნება განახლდეს ჩვენი ეკონომიკური პროგნოზები. ამავდროულად ეკონომიკურ ზრდასთან ერთად არის ინფლაციის პროგნოზი შემცირებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 4.5% ფარგლებში იქნებოდა საშუალო ინფლაცია, თუმცა რეალურად ვხედავთ უკვე, რომ მიზნობრივ მაჩვენებელს ჩამოსდა და განახლებული პროგნოზით წელს საშუალო ინფლაცია იქნება მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბალი 2.8%, ხოლო წლის ბოლოს უკვე 2%-ზე დაბალი ნიშნულია, მოსალოდნელი, რომ იქნება ინფლაციას და 1%-დან ახლოს იქნება. მომდენო წლებში ინფლაცია ისევ მიზნობრივ მაჩვენებელზე ნაკლები იქნება 2024 წელსაც, ხოლო შემდეგ წლებში უკვე იქნება მიზნობრივი მაჩვენებლის ფარგლებში. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, მომდენო წლებში პროგნოზირებულია 5%-ის ფარგლებში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი და საბაზო სცენარის მიხედვით საბოლოო ჯამში ერთულ მოსახლეზე მთლიან შედაპროდუქტი წელს გადააჭარბებს $8000, ხოლო 2027 წლისთვის გადააჭარბებს უკვე $11000. რა თქმა უნდა, წარმოდგენილია, ეს არის საბაზო სცენარის მონაცემები, წარმოდგენილია როგორც ოპტიმისტური სცენარი, ასევე პესიმისტური სცენარი თავისი გაანგარიშებებით, თუ რა აზია დაფუძნებული თითოეულ სცენარი და რა თქმა უნდა, თუ კითხვები არის რომელიმე მიმართულებით, სადღაც თქვენს კითხვებს უპასუხო. დიდი მადლობა. მადლობთ. შეკითხვები ხო არ აქვთ დეპუტატებს ამ საკითხთან დაკავშირებით? არ არის. დამსწრე საზოგადოებას ხო არ აქვს რაიმე შეკითხვა? ანუ გიორგი, მადლობთ, ისეთი ინფორმაცია წარმოადგენთ, რაც საოცარი შესრულებები არის. განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ სპორტული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ფაქტიურად 100% არის, ასევე მასობრივი სპორტის და მაღალი მიღწევების სპორტის მიმართულებით, მაღალ ძალიან და ასევე ახალგაზრდობის ხელშეწყობით. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენი მომავალი წლის ბიუჯეტის განხილვა რო იქნება, თანხები მოიმატებს, იმიტომ რომ ესე წარმატებულად როგორც წინა წელი და ბიუჯეტი დავგეგმე და ეს ამ წლის ბიუჯეტი და ამდენი წარმატება ნამდვილად არ გვექნებოდა, თქვენი ხელშეწყობა რო არის ყოფილიყო. კარგი, თუ შეკითხვები არ არის, მოდით კენჭი უყაროთ კომიტეტების მიხედვით. კენჭი უყაროთ სპორტის კომიტეტს და საქართველოს 22 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიურ ანგარიშს და ხელისაწერით თო დამიდასტუროთ. ბატონ დაჩი, თქვენ საწინააღმდეგო არ აღხდავთ. მადლობთ. კულტურის კომიტეტს თუ შეიძლება. დიასპორის დაკავკასიის კომიტეტი. მადლობა. და მეორე საკითხთან დაკავშირებით ასევე გთხოვთ კენჭის ხრას, გთხოვთ კენჭი უყაროთ აუდიტის სამსახურის. არიყო, როგორ არიყო, გაერთიანაკაც. გაერთიანა. გთხოვთ ხელისაწერით დამიდასტუროთ. ძალიან დიდი მადლობა. კულტურის კომიტეტს თუ შეიძლება ხელი აწიოთ. დიასპორის კომიტეტს, ხო? მადლობა, ბატონ გიორგი, გისურვებთ წარმატებას. თანამებრძოლი კომიტეტი დახურული.